თავის მერვე მუხს. ვინაიდან მაგით ხართ გადარჩენილი წმენის მეშვეობით და ეს თქვენგან კი არა, არამედ ღვთის საჩუქარია. ამენ. მოყოლებით ახლა. იცით? მე დღეს ვლაპარაკებ მადლზე და მადლი ეს ძალიან ხშირად არასწორად გაგებული რაღაცაა მორწმუნეებში. სამწუხაროდ ასე. აბა თქვენ როგორ გესმით სიტყვა მადლი? დღეს მიციხავთ იმან არ მეკოსმით. რას ნიშნავს სიტყვა მადლი? რას გეუბნება თქვენ მადლი? მოხსნას, გაჩუქებს. ირო შეცვალ მიკროფ. ზალა. შენი გავიდილოს. შენი გავიდილოს. კიდევ? მადლით ყველაფერ კარგს ხედავ. ბატონო? ყველაფერ კარგს ხედავ. კარგი. იცით, ყველა ეს განმარტება რას თქვით, მადლი არის, მადლი მოიცავს. მაგრამ ეს არის მხოლოდ ზედაპირული განმარტება სიტყვა მადლის. ებრაული სიტყვა, ებრაულად მადლი ნიშნავს ხენ. და ხენ ეს სიტყვა მე გაჩვენებ ეს ბიბლიაში. ხენ ნიშნავს მოსაწონს, მიმზიდველს და სასულთს. საჩუქარი არა. და თვითონ სიტყვა. ჩვენ და გესმოდეს, რომ პავლე მოციქული იყო ებრაული რაბინი და ებრაული რაბინი აზრობდა ებრაული მსოფლმხედველობით. და ის, როდესაც ამას წერს, ის წერს იმ საზოგადოებას, რომელმაცაც წარმოდგენა ჰქონდა. თქვენი აზრით კიდევ ეკითხები, პირველი ქრისტიანები, რომელი ბიბლიიდან საგებულობთ? ბიბლიის რომელი ნაწილიდან საგებულობთ? ძველი აღთქმა. რატო? ანუ ახალი აღთქმა არის დაწერილი. აქედან გამომდინარე სიტყვა მადლი ჩვენ ვდება ძველ აღთქმაში. და როგორც ძველ აღთქმაში განმარტებული ეს სიტყვა იმ სიტყვით, იმ განმარტებით უნდა ვისარგებლოთ. ლოგიკურია ასეა. ვასია. როგორც თქვა მარტინ ლუთერმა, ბიბლია წმინდა წერილს განმარტავს თავად წმინდა წერილი. ეს საპროტესტანტული ეკლესიის მონაპოვაა. და პირველად ეს სიტყვა ჩვენ მადლის აფუძნება იცით? ეს არის დაბადების მეექვსე თავში. გადაშალეთ, ვისაც გაქვთ. ნახეთ, როგორ წერია. მეექვსე თავის მერვე მუხლი. ხოლო ნოემ პოვა მადლი უფლის თვალში. აი პირველად ახვდება ჩვენ. ეგ სიტყვა მადლი. ივრითულად ასეა, მაცა ხენ ბეინაი. ხენ ეს სიტყვა მადლი. მოპოვება ბეინაი. ამას ნიშნავს. თუ ჩვენ ავიდეთ მარტო იმ ტრადიციულ განმარტებას, რომელიც ვეუბნება, რომ მადლი არის დაუმსახურებელი საჩუქარი, მაშინ ჩვენ მეცხრე მუხთან აქ მოვართ წინააღმდეგობაში. უყურე რა წერენ მეცხრე მუხში. ეს არის ნოეს ამბავი. მართალი უციკლო კაცი იყო. ნოე თავის თაობაში ღმერთის გზებით დადიოდა იყო. ლოგიკური კითხვა. თუ მართალი კაცი იყო, მართალ კაცს მადლი რა გამოჩნდება, დაუმსახურებელი რა გამოჩნდება. თები? ამიტომ სიტყვა მადლი ხენ ნიშნავს სასულთს, მოსაწონს, მიმზიდველს. და ნოე იყო უფლის თვალში მიმზიდველი, სასულთი. რატო იყო სასულთი? რამ გამოიწვია ეს სასულთობა ნოეს? რას აკეთებდა ნოე ესეც? და მეცხრე მუხლში წერია. მართალი უმციკლო კაცი და ღმერთის გზებით დადიოდა. განმარტება ღმერთის გზებით დადიოდა არასწორად აკავშირა. ეს სხვანაირად. მაგრამ იბრითულად ელოჰიმ ხაგიგა ნიშნავს. ანუ როგორ ვთქვი, ღმერთთან ერთად დადიოდა ნოე. სწორედ ამანი არის. რომ ნოე დადიოდა ღმერთთან ერთად. ანუ რას ნიშნავს?
კარგი მართლა ღმერთთან. ღმერთთან სიარული ნიშნავს რომ ღმერთის გეგმები, მისი მიზანი, მისი საქმე ნოეს მიზანი იყო, ნოეს გეგმა იყო და ნოეს საქმე გახდა. აი ესა რომ ნოე გახდა უფლის ღმერთის პარტნიორი. ამ პარტნიორობამ გამოიწვია უფლისათვის მოწონება, სასურველი და მიმზიდველი. ხდები? მეორე ადგილზე სადაც ჩვენ ხდებით ხედავთ მადლის განმარტებას, ეს არის გამოსვლის წიგნის 33 თავში. მე-14 მუხრია, მე-17 მუხრია. უთხრა ორფალმა მოსეს, მაგჩე ნათქვამსად შეგისურვებ, რადგან მადლი ჰპოვე ჩემს თვალში და ისროს სახე. ხედავთ, უფალი წევრება ნორმას, იმას მოსეს. ჩემს თვალში მადლი ჰპოვე. ანუ, სხვა სიტყვებით რომ თქვა, ღმერთი ეუბნება მოსეს, რომ ჩემთვის მოსაწონი ხარ, მოსე, მიმზიდველი ხარ, სასურველი ხარ, რადგან, რაო? ისროს სახე, ნო? მეტყვარ არის და მოსეს რომ მოსე ერქვა. ხომ ეცოდა. მაგრამ რა იცით ხმა უნდა? რაღაც სიღრმისეულის გადმოცემას აკეთებს, ხო? ესეთი ბიბლიის ესეთი კომენტარი არის უილიამ ბარკლი. მე-18 საუკუნის უდიდესი თეოლოგია თვლება. ბიბლიის კომენტატორად თვლება და ის წერს ახლო აღმოსავლეთში, როდესაც მე ვიყავიო, ბედუინებთან. ბედუინები ეს ის ხალხი, აი თუ კიდე შენ გაიგო, როგორ ცხოვრობდნენ მოსეს დროს, ქრისტეს დროს, აბრაამის დროს, უნდა მოხდეს ბედუინები. იმიტომ რომ მათი ყოფიერება და ყოფა-ცხოვრება არ შეცვლა. უცვლელი. მე რო ვიყავ ისრაელში, 3 დღე ბედუინებთან გავჩერდი, ეს სხვა ისტორია, მაგრამ საინტერესო ხალხია, აზრმა. და ეს უილიამ ბარკლი ყვება ესეთ რამეს. ოჯახში, რომელსაც მე ვიყავი, ოჯახის უფროსი ერქვა. აღარ მასო, მაგრამ მაჰმუდი არის პირობითად სახელია და ამ მაჰმუდს ხავდა მეუღლე. ყველა სოფი იმ დასახლებაში, სადაც იყო, ამ ქალს მიმართავდნენ როგორც მაჰმუდის მეუღლე. სახელი არაფერი არ იცოდა ამ ქალის და ყველა მიმართავდა მაჰმუდის მეუღლე ეს მინდა, მაჰმუდის მეუღლე ეს მინდა. და ვილიამ ბარკლმა იკითხა, ეს რა ხდება, შენ ცო სახელი არა აქვს. ეს ხმარეულება ესეთ რამეს. ხოლო და მხოლოდ მე ვიცი ჩემი ცოლის სახელი და მე მაქვს უფლება ჩემ ცოლს დაუძახო სახელი. იმიტომ რომ აღმოსავლეთში სახელის მიზიდვება ნიშნავს შენ ხმობა ადამიანს. აიგე? იმდენად ურთიერთობა ახლოს გააქვთ ამ ადამიანთან, იმდენად ინტიმური ურთიერთობა, სათუთი რომ მარტო მისმა მეუღლე მისი ქალის სახელი და ქმარი მიმართავს ამ აქედან გამომდინარე ღმერთი ეუბნება მოსეს. იმდენად ახლოს ხარ, იმდენად სასურველი ხარ ჩემთვის, რომ და იმდენად ახლო ურთიერთობა გვაქვს, სახელი მისცემ. და მოსეზე დაწერილია, რომ მოსე იყო ერთადერთი პიროვნება, ვინც ღმერთს ესაუბრებოდა ირის ერთ-ერთ. მაშინ რა გამოდის, რა არის მამა? თუ მე რატომ თუ ჩვენ ავიღეთ მარტო ესეთი განმარტება, მადლი არის დაუმსახურებელი საჩუქარი, ჩვენ შევდივართ ჩიხში ამოხლებთან. იმიტომ რომ სიტყვა მადლი ხე მეკითხარი ნიშნავს სასურველს მიმზიდველს. კიდევ არის სხვა ადგილები ბიბლიაში, მაგალითად მოდი წაგიკითხავ, რო იცოდეთ მაინც. მეორე ჯურის 24 თავი. როდესაც სულ შეიტანს კაცი, მაგრამ მათს ვერ პოვებს. მეორე ჯურის 24 თავის პირველ ბუქში.
ქალი მის თვალში რადგან რაღაც სამარცხვინო დაინახა მაშინ დაუწეროს განხორციელების ეს განხორციელების ვერა მე მინდა გითხრათ რომ მიაქცევთ ყურადღება მათს ვერ ფორმებს ქალი მის თვალში და ანუ რაღაცა ქმედება ჭირდება მათს რომ მათს მოპოვება მოხდეს მე რატომ მინდა გითხრათ რატომ წაკითხეთ ეს ყველაფერი მე გითხრათ თქვენ სოდას მოუწყო გამოცდის თუ ჩვენ ავიღეთ ეს ტრადიციული განმარტება მარტო და მივასადაგეთ რომ ეს არის უღირსი საჩუქარი ანუ დაუმსახურებელი საჩუქარი მაშინ ამოს მათ მომო ძალიან დიდი ძინავდებაში სამარცხვინო აქ იბრიტულად იგულისხმება მორუშო სხვა დანარჩენ შემთხვევაში ებრაელი არ აძლევდა განხორციელების ძეგლს ანუ თუ ჩვენ ვიგვიოთ ანუ რა გამოდის ქალმა უნდა იმუშოს რომ მადლით მოვოს ქმარის თვალში თუ ჩვენ გაგებით მიუდგებით რომ მადლი არის დაუმსახურებელი საჩუქარი დები ვერ გაიგეთ ხო დავეგაგე უყურე თუ ჩვენ მიუდგებით ასეთ განმარტებას მადლი ნიშნავს მარტო დაუმსახურებელ საჩუქარს ესე იგი ნიშნავს რომ ქალმა დაუმსახურებლად შეაყვარა მეუღლეს თავი ვასი გამოდის ანუ დაუმსახურება ანუ შენ არაფერს ახლა წარმოვიდგინე შენ ცოლი ხარ სახლში მეუღლის არაფერი არ გააკეთო ქმარისთვის არც საქმელი გავუკეთო არც დაულეცო არაფერი ნახე მე როგორი ყოლები შეგვიდეს მაგით რა მუშაობს ეგრე ხო არის მუშაობს მაგით ვიყავ რომ დაუსახურებელი იყო დები ანუ არ მუშაობს ესეთი განმარტება ამას ანუ ვოლონტიარია მარტი ავსტრია კუთხოვა სადაც ამბობ მარტი ზეგარი უცხოა მიوارი შეგული ხარ ვიცი გამიხარ წინ ანუ რა მე უბრალოდ ჯერ გავშალე თემა რომ ესე დავყავდა მე გავაერთიანებ ამას ყველაფერს ანუ მე გითხრათ რომ ესეთი ტრადიციული განმარტებით მარტო ერთი რომ შეხედო არ მუშაობს ესეთი რა ანუ არის რაღაცა მოქმედება საჭირო რომ მადლმა დაიწყოს მოქმედება ჩვენს ცხოვრებაში ამაზე გეუბნები გაჩვენეთ ნოეს ამბებზე მოდი დავუყუროთ გაბადების ისეთი მე-6 თავს და ისე მე-9 მოხს როგორ ხდება ნოემ მადლი ქრისტეში მართალი უმციკლო კაცი იყო ნოე თავის თავში მეც გზები დადრობები ხმენთან ერთად სიარულს და ღმერთის მცნების ადამიანმა შეასრულოს რა არის ყველაზე პირველი პირობა საჭირო ამისათვის ადანო სულელი ყველაზე მთავარი რაც იესოს გააუცა იესო გააუცა წვენა ნოეს სამდა ღმერთის და ამიტომ დადიოდა ის უფლის გზა ამიტომ დადიოდა ის ღმერთთან იცით სიტყვა წმენა ძალიან საინტერესო მნიშვნელობისაა წმენა ეს მარტო არ არის აღიარება დასტური რაღაცისა მაგალითად აი მე წავს ღმერთის და всё ებრაელთა წერილებში როდესაც ავტორი წერს მეთერთმეტე თავშევი წმენა არის დაჯერება უხილავისა რასაც მოელოდები ეს ერთი მხარეა და მარტო ამ ერთ მუხს ვკითხულობ მაგრამ კონტექსტს არ ვაკლებდებით რატომ მოყავს მე ავტორს აბრაამის ისტორია სამსონის ისტორია აი ეს ხალხმა რაღაცა გააკეთა აჩვენებენ რომ წმენას რაღაცა მოქმედება მოყავს სიტყვა წმენა მე გითხრათ მარტო დასტური არ არის
ივრითული სიტყვა წმენა ივრითულად არის ემეთ. ემუნა. ემუნა, ემეთ ნიშნავს ჭეშმარიტებას, ემუნა ნიშნავს წმენას. ანუ ივრითულად წმენა ნიშნავს ჭეშმარიტებისადმი წმენას. ესა ნამდვილი წმენა. ბიბლიური განმარტება წმენის ეს არის ცოტა, რომ შეგწამს ჭეშმარიტება. და ებრაელმა იცოდა ადამიანმა, რომ ერთადერთი ჭეშმარიტება მთელ სამყაროში არის რა? ღმერთი. ხვდები? ამიტომ აქვს იესო თამოს მე ვარ გზა და ჭეშმარიტება. ეს დიდი სიტყვებია იესო. იესო დიდი სიტყვები თქვა და გამოცხადება მიცა თავისუფლად. ანუ წმენა და ეს წმენა ნიშნავს ერთგულებას, როთან ერთგულებას, შეუხევლობას, მტკიცე დაგრადობას, მორჩილებასაც ნიშნავს. უშენე მორჩილება. და აგრეთვე რაც აღვა ოცნაური იყოს, ვიცი რაც ნიშნავს წმენას თქვა ხატვას. ხო, ხატვა. რაღაცას უხატვა. ერთ-ერთი რაბინი ამბობს, ღმერთი ჩვენ წმენას ხატავს. ჩვენ შენს თავის წმენას ხატავს, გამოსახავს, გამოძერწავს. ნუ ეს ებრაელი რაბინებს აქვთ ეგეთი რაღაცები. სასწავლო განმარტებებში. ანუ როდესაც დაუყოვნეთ ახლა პავლეს ერებს და მე ახლა შევკრო ყველაფერს. მიხვდებით რას გულისხმობს პავლეს სინამდვილეში არის. როდესაც ამბობს მადლით ხარ გადარჩენილი. ო, მიხვდებით ხო? შენ ეთქო გულის ცოლო ხო? პავლე ამბობს ვინაიდან მადლით ხარ გადარჩენილი წმენის მეშვეობით და ეს თქვენგან კი არა არამედ ღვთისაჩუქარი. ბერძნულ ორიგინალში როცა კითხულობ თავისი სასწავლო მნიშვნელობით ხო? არა სიტყვა მადლია საჩუქარი უბისგან, არამედ წმენაა საჩუქარი. ამაშია განსხვავება. მადლის ერთადერთი გზა და გასაღები არის წმენა. იცით მე ახლა ის რაცი. როდესაც ჩვენ წამს ერთის მოვინაკლი, ესაა სტარტი ჩვენ ცხოვრების. ჩვენი გზის ქრისტიანული ცხოვრების სტარტი. ამ სტარტზე, ამ გზის გავლაში ჩნდება ზუსტად ეს მადლი. აი ეს ამ მადლი. როცა შენ გადიხარ ამ ცხოვრებაში და როგორც თქვა ძმაო, მადლი კურთხევასთან ასოცირდება. კი, აი მაშინ, მაგრამ ამის გასაგები არის წმენა. როცა და პავლე ამას გულისხმობს. გახსოვთ პავლეს რონება ღმერთს სამჯერ ვთხოვეო ჩემზო ჭირზეო. სატანას ეკალს აი რამით ხალხო ჩემი მადლისო შეგვისურვო. ანუ რა გამომწო ღმერთმა ჩემი დაუმსახურებელი საჩუქარი საკმარისია პავლე ესე ეთქვა ღმერთი როგორ ვიქნა. თუ შენო სასწორებელი ხარ პავლე ჩემთვის ეგაც საკმარისია შენთვის. ხვდები კონტექსტი როლიცია მნიშვნელოვანი. ამიტომაც ჩემო კარგებო რომ წმენა ეს არის ერთადერთი გასაღები ღმერთის მადლის მოქმედების. და ამ წმენას ზრდის რა ზრდის? ამრიგად წმენა მოსმენისაგან მოსმენა ასაგებია. ანუ წმენა რომ შეადმენ როგორ იზრდება რა უნდა გააკეთოს? ატო მარტო კითხვა შევასრულე. ამიტომ წმენა კიდევ ნიშნავს ერთგულებას და ყალბდობას. შენ როდესაც რაღაცა გაიგე ცნება მაგალითად არ იქნო ჩაგიმარდება ცხოვრებაში რაღაცა მომენტი, შენ არ იპარავ. მაგრამ არის რაღაცა მომენტი ცხოვრებაში ჩაგიმარდა რომ სიტყვაზე ბავშვობა შვილი ყავს შენ სახში პულის პული არა და უცებ ჩაგიმარდა მომენტი და შეგიძლია ის 10 ლარი აიღო და
ართილარი შენ არ გეკუთვნის. მაგრამ იცი ეს ართილარი ვაი შენი შვილი დღეს მშიელი არ დაწვა. მაგრამ არ კი თელი შენი შინაგანი გეუბნება რომ მოკიდო და აი ვერ დაინახავს არავის არ ეცოდინება. წმენა არის ისო არა ერთგულებას გამოიჩენ იმ წმენისა რომელიც გეუბნება არ მოიგო. პავლე ამ წმენაზე ლაპარაკობს. პავლე აღიარების წმენაზე არ ლაპარაკობს. დაეთანხმ დიახ მეტი არსებობს. იცით როცა ებრაელთა ავტორი წერს თავის წერილს რომ მეტის უნდა ჯეროდეს რომ ვისაც მეტის სამსო ის არნიშნავს იმას რომ ათეისტები პავლეს დროს ათეისტები არ არსებობენ. ყველა საერთოდ წავდა, ყველა რაღაცა მეტის არსებობდა ზებუნებრივი სწავლა. არა პავლე ამბობს რომ მეტის არსებობა ნიშნავს რომ ზამის ეს ის რომ შენი ცნობი მეტს პირადად და მაშინ მოგვიწევს წმენა. დღეს ეს სამსხური დამახინჯებული. გეტყვით საიდან მოდის რომ მადლი დაუმსახურებელი საჩუქარი. ინგლისური თარგმანი გამოდის. Grace, თვითონ ინგლისური სიტყვა ნიშნავს დაუმსახურებელ საჩუქარს. და ამიტომ შემოვიდა ეს პოპულარული განმარტება მთელ ქრისტიანობაში. მაგრამ ბერძნულად სიტყვა ხარიოს და იგივე იბრიდული სიტყვა ხე არ ნიშნავს დაუმსახურებელ. ნებისმიერი ლექსიკონი რო აიღო. ესეთი განმარტება არ არსებობს. აიგე? ამიტომ ვამბობ, ჩვენ უნდა დავუყოთ ბიბლიურ განმარტებას. წმინდა წერილი განმარტავს ისე წმინდა წერილს. ამიტომ ვამბობ, რომ მადლი ზუსტ ამას ნიშნავს. რომ იყო უფლისათვის მოსაწონი. და უფლისათვის მოსაწონი მხოლოდ და მხოლოდ არის მერს მე მიბაძებ თუ არ არის წმინდა. წმენაში გომა ეს უკვე სხვა თემა და სხვა ისა საკითხებია რომელსაც აღარ შევეხები რომ მე დრო აღარ აქვს ხო? აბა ის კიდევ შემერე მაგრი და მონტაჟი მიამონტაჟი ფოსტ კომუნიკაცია კიდევ არა რასო რატო ვაპარაკოს ძალიან მნიშვნელოვანია ამ სიტყვის დაბახინჯება გამოიწვია ეკლესიებში ძალიან სხვადასხვა სწავლება ძალიან არასწორი სწავლება რომ ჩვენ მადლის ქვეშ ვარ ჩვენ აღარ გვინდა აქ გადარჩენის საკითხებზე არა ლაპარაკი ჩემთან მე არ ვარ გადარჩენის საკითხზე აი მაგალითად თუ ჩვენ ავიღებთ მადლის დაუმსახურებელი განმარტება დაუმსახურებელი საჩუქარი მაშინ არ ვარ ეს მაგალითად როგორ ყოველთვის მაგას მოიწვია ნოე როდის გადარჩა როდესაც გაიგო რომ წარმავა ხდება თუ კიდევ როდესაც ააშენე როდის გადარჩა ახლა ხედავ მაგის მოპოვება რას ნიშნავს აი საქმედან გადარჩენი არასოდეს არ მან პავლე არ ამბობს წმენის საქმეებზე. მან პავლე ამბობს იმ ებრაელებს ეუბნებოდა ისეთ რაღაცას რომ ორი ამბობენ ძალიან ბევრი ადამიანი უსვას ესეთ შეკითხვას. მე რომ ამას არ ვაკეთებ აი ადამიანები მეუბნება მე ჯოჯოხეთში აღმოჩნდება აბა არ ვიპარავ არ გუნდო არ თალებში არ დავიო როცა შენ თუ მაგითო მარკეტინგ რო არ იპარავ და არ გუნდობდა თალებში არ დავიხარ იმიტომ რომ გადარჩა მაშინ ჯოჯოხეთში საფუძვლა იმიტომ რომ ვერ გადარჩება მაგის ჯერ შენ თუ ცნებას იმიტომ იცავ რომ ჯოჯოხეთში არ წავიდე ეგას უნდა შეჩერე საქმე გამართვა ხო კონტექსტში პავლე გულისხმობს მართალია და ამდომობს პავლე ასწავლებს წმენის რა არის წმენა ნამდვილი წმენა ასაგებია მაგრამ წმენა საქმეების გარეშე მტარია არა ესე იგი გამოდის რომ აქედან პავლე აქ ამბობს წმენის საქმეებზე ხო არამედ სხვა საქმეებზე ამბობს იმ საქმეებზე ამბობს რომ ზუსტად წმენის საქმე რას ის წმენის საქმე ნიშნავს რომ მე არ ვუშვებ იმიტომ რომ მე წამს მე
არ ვიპარავ, ანუ ვენდობი, როცა მე გაჩერებულ მდგომარეობაში ვარ და შემოსავალი არ საიდან არ ამაქვს და არ ვიპარავ, იმიტომ რომ მე ღმერთს ვენდობი. წნევიდან გამომდინარე ვაკეთებ ამას. მაგრამ იუდეველებში არსებობდა ესეთი სექტა, მაშინდელ მარცელულ სექტაში იყო ესეთი შამაის სკოლას აღუძახდა. რომელიც ამბობდნენ, რომ წმენა იმდენად მნიშვნელოვანი არაა, მთავარია ჩვენ არ დავარღვევთ უფლის მცნებები. მოტივი იყო, რომ ისინი ცდილობენ უფლის მცნებებით გამართლებას საკუთარი თავისით და ამიტომ ამბობს პავლე, რომ საქმეებით არა, რომ არავინ არ დაიკვეთოს. იმიტომ რომ მანამდე გალატა წერილებს ეძებდა, რომ ჯულის საქმეებით ვერცერთი ფუნქცია ვერ გადარჩა. ანუ ვერ გამართლა. Tlemi, ai pasok komi. Tu kide lapsholi. Anu giftu gasazam stopa. Tsmenari seiruleba. Shoutkoluba. Gamdoba. Agretve khatuvats. Როგორც ვინმე. ეს ყველაფერი შეცნული. მაგრამ ადამიანს აქვს სხვადასხვა მომენტები, სადაც წმინდის გამომდინება შეიძლება. და ერთ-ერთი მომენტი გიჩვენე, როდესაც ადამიანი გამოიცა კულტურის ვარიანტი და გამოვლენა ერთგულება. იქ მიუხედავად ყოველგვარი პრობლემებისა, ის არ იკავებს, იმიტომ ის ეიბნება. მაგრამ არის სხვა მომენტი, სხვა მომენტში ჩავარდება და სხვა მომენტი გამოდის, სადაც მას უბრალოდ ნდობა მოუწევს. ამიტომ ავადმყოფობის მომენტი. როცა ის ავადა ადამიანი, მან იცის, რომ ვერაფერი სხვა ვერ უშუქებს და უნდა ენდოს. და მაშინ ჩესის მენას უწევს ენდობა. ოპტიკ, წვენა ბევრნაირი, ამაზე დიდი თემაა, ეს უნდა გავშალო. მაგრამ მე თავი არსი გითხარი, საფრთხეს მეუბნება. მადლის გასაღები არის წვენა. რაც უფრო ჩვენ დიდად ვიზრდები წმენაში, მით უმეტ დიდად იზრდება მადლი და უფრო მეტად მოქმედებს მადლი. როგორც ძალა ჩვენთვის და როგორც საჩუქარი ჩვენთვის. ხდები? მაგრამ ამის გასაღები არის წმენა. ამიტომ თუბალმა იმედია. გაიგეთ ყველაფერი, ძალიან არ ჩამოგვს გერი. თუ მეტის გაგება და უფრო დალაგებულად კიდათ მოსმენთ, მაშინ YouTube-ი არის ყველას და ჩემი გამოწერილი და შევიდეო. მადლობა გაგუხდეთ.